Am tot avut și Sakartvelos președintei Parisii, Madeleine Ionis, Sasahli și Saprangetis premier ministru François Fionis, Hudeba, Manam de Kimichel Sakashulma, Mula Parakeba Saprangetis, Sagare Utskabis, Hemdronel Tangamarta, Bernard Kushner, Izgans, Hadebit Saprangetim, Harsucher, Sakartvelos Euruk, Afritan Dahloebas, dar mi suverenități. Natia Banzeladze saubrob Saprangetiden. Și umaglesi rangi șehodrebi, amțutepși gzeldeba, matinioni, sasahleși, Mihail Saakashvili, amțutepși soret, pirispir șehodras martav, saprangetis premier ministru. Manam de kisau bari da ahlobit, ert saadze methans gagzelda, sagareu sahmide sa ministroși, sadas Mihail Saakashvili da Bernard Kushneri, sakartveloși mimdinare reformebze da politicur movlenebze saubrobne. Nu că mogu ia nebit, am șehodri șemdec Bernard Kushnerma, cartul mediastan, gageta comentarii, sadas ațhadepsum, sakartveloși mimdinare. Reforme bida politicuri țarmatebebi ucoi așcara, dar om Eurocavșiris evri cuepnebistui zalean nișnă lovania sa cartuelos eurointegrațiis procese da misim hardacera. Soret partnerului urții ertobebi icneba aseve samu malozum tavari ganfilis tema ucoi gairgoro Bernard Kushneri sa cartuelosi kidev Ivlishi Chamova. Da soret am dros ganihileba ori cuepnis cidro partnerului urții ertobebi. Am avut șehoi de azertertim tavari tema ico ex puncti anim cetrui șetrotis taobaze helșec ruleba Bernard Kushneri ați cadepsum mistui დასანანიერო რუსეთის მხრიდან გარკვეული ვალდებულებები ამდრომდე არსრულდება. საქართველოსა და საფრანგეთს შორის არაჩვეულებრივი ურთიერთობებია. ასეთივე მეგობრული და არაჩვეულებრივი დამოკიდებულება აქვთ საქართველოსა და საფრანგეთის პრეზიდენტებს, ისევე როგორც ჩვენ. Კარგი მეგობრები ვართ. შეხვედრისას ვისაუბრეთ საქართველოს განვითარების განსაკუთრებულ თემებზე, ასევე რეგიონში მიმდინარე პროცესებზე. უკვე დავსახეთ ერთობლივი პროექტებიც. ფიქრობ ეს ყველაფერი საფრანგეთისა და საქართველოს პარტნიორულ ურთიერთობებზე მეტყოლებს. ჩვენ საქართველოს ევროკავშირთან და ახლობის მომხრევართ. შევეხეთ ჟენევის კონფერენციასაც. დასანანია, რომ ექვს პუნქტიანი შეთანხმება ბოლომდე არ სრულდება. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტისადმი საკმაოდ დიდია ინტერესი, როგორც პოლიტოლოგების მხრიდან, ასევე პრესის მხრიდან. Le Figaro, ყველაზე გავლენიანი ფრანგული გაზეთი, უკვე საკმაოდ ვრცელ სტატიას უთმობს მიხეილ სააკაშვილის საფრანგეთის ვიზიტს. სტატიას სათაურად აქვს, რომ საფრანგეთი ათბობს ურთიერთობებს საქართველოსთან. Საკმაოდ ვრცლად არის მიმოხილული ამ კონტექსტში რუსეთ-საფრანგეთის ურთიერთობა მისტრალის მიყიდვის მოლაპარაკებების ფონზე, თუმცა აქვე საგარეო პოლიტიკური მიმომხილველი წერს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მისტრალი მთავარი თემაა და შესაძლებელი იყო, რომ ეს განხეთქილების ვარშიც კი ყოფილიყო ორ ქვეყანას შორის, მიუხედავად ამისა საფრანგეთი ერთადერთი რეალური და სტრატეგიული პარტნიორად რჩება საქართველოს მიმართულებით. სწორედ ამ სტატიაში არის განხილული ის დეტალები, რომ საფრანგეთი და საქართველო რეალურად თანამშრომლებენ და მისტრალი არ არის ხელის შემშლელი. მისტრალის თემა დღეს აინტერესებდათ ასევე ფრანგ ჟურნალისტებს და პრეზიდენტის სასახლეში ფრანგმა ჟურნალისტმა იკითხა კიდევაც, იყო თუ არა ეს განხილვის მთავარი თემა. მიხეილ სააკაშვილი საუბრობს, რომ ეს არის საფრანგეთისა და რუსეთის თემა, თუმცა მან კიდევ ერთხელ მიიღო, მიუხედავად მისტრალის თემისა, მხარდაჭერა ნიკოლას სარკოზისგან. Მისტრალის თემის მიუხედავად საფრანგეთი კვლავ აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს. დღევანდელი შეხვედრის კმაყოფილი ვარ, სადაც ნიკოლა სარკოზის უპირობო მხარდაჭერა მივიღე. ამავდროულად საფრანგეთი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. როგორც უკვე აღნიშნე, მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება დღეს უმაღლესი დონის შეხვედრები. უკვე საღამოს გვიან კი პრეზიდენტის გამოსვლა იგეგმება პოლიტიკური ეკონომიკის უნივერსიტეტში, სადაც რამდენიმეჯერ შეიცვალა შეხვედრის დარბაზი იმის გამო, რომ ერთი კვირით ადრე, როცა ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტის სიტყვით გამოვიდოდა, საკმაოდ ბევრი მსურველი აღმოჩნდა. ამ დროისთვისაც ცნობილია, რომ დაახლოებით ორჯერ მეტია მსურველი ამ ლექციაზე დასწრებისას. აქ დაესწრებიან როგორც სტუდენტები, ასევე პოლიტოლოგები და ფრანგი მიმომხილველები.